ეუთოდირის მიერ მოსამართლეთა შერჩევის პროცესის მონიტორინგის შესახებ გამოქვეყნებულ მესამე ანგარიშს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კელი დეგნანი ეხმაურება. ამერიკელი დიპლომატი ამბობს, რომ დასკვნაში წერია ის, რასაც საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები და მოსახლეობა დიდი ხანია ამბობს. აუცილებელია რეფორმების ინკლუზიური ფართო პროცესი, სანამ დანიშვნები დაიწყება. დროებით უნდა შეჩერდეს დანიშვნების პროცესი და ამ ინკლუზიური განხილვების შემდეგ გაგრძელდეს, აცხადებს დიპლომატი. კელი დეგნანი ასევე განმარტავს ინკლუზიური განხილვების მნიშვნელობას, რადგან მისი ვეთქმით აუცილებელია საზოგადოებას ჰქონდეს ნდობა მოსამართლეების შერჩევის პროცესისა და იმ გადაწყვეტილებების მიმართ, რომლებსაც შემდგომში ეს მოსამართლეები მიიღებენ. მე ვნახე ეს დასკვნა, არ მქონდა შესაძლებლობა მას დაასრულებით გავცნობოდი, თუმცა ეს დასკვნა ადასტურებს იმას, რასაც საქართველოს მეგობრების საერთაშორისო პარტნიორები და მოსახლეობა დიდი ხანია ამბობს. აუცილებელია რეფორმების ფართო ინკლუზიური პროცესი, სანამ მოსამართლეების დანიშვნები დაიწყება. დროებით უნდა შეჩერდეს დანიშვნების პროცესი და ინკლუზიური განხილვები უნდა გაგრძელდეს. სწორედ ეს იყო 19 აპრილის შეთანხმების მთავარი საგანი და ეს მკაფიოდ არის დაფიქსირებული ამ შეთანხმებაში. იმედი მაქვს, პარლამენტი ამას გააკეთებს, რადგანაც საკანონმდებლო ორგანოს აქვს ამის უფლებამოსილება, განსაკუთრებით ოდირის დასკვნის შემდეგ. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს ნდობა მოსამართლეების შერჩევის პროცესის და იმ გადაწყვეტილებების, რასაც ეს მოსამართლეები მიიღებენ. მნიშვნელოვანია, რომ პროცესი ინკლუზიური იყოს და ამან უნდა მოიტანოს შედეგი, რომ კანდიდატების მიმართ არსებობდეს საზოგადოების ნდობა. ამ რეფორმის მთავარი ხომ მეტი გამჭვირვალობა და მიუკერძოებლობა. როგორც ჩანს, პროცესი ინკლუზიურია და მნიშვნელოვანია ისეთი კანდიდატები შეირჩეს, რომელთა მიმართაც მაღალი ნდობა იქნება.